Mentistuist, pilișa de regiune, psihica cinei lichanzrebis mizezebze, arcet ce mtu hoșiar ar se vop sa hlahaze, sa gangebo situația ta sam sa hoș, pilișa sa martul supros mod, gile David Gelașuli, romelis mediestan, ahtenda comunicația sa, am proces ca în moluba, și gamar geoba, nu David, ma dloba romire, pe care ți-am și monații le obas, mi-o hedeau atrtuli, bolosa a tebisa, tkuen ma sam sa hoșe, ma miro, premier-ministris, ma dloba, de albat, pilișa sa mosahleoba, ca să utrebit irglim de bare, Mokala Kebi, Dasahle Bulli Punkta Bis Mokala Kebi, Albat Madliere Biariant, Koenia Seti, Shromistus, Uneiden, Rtule, Relief, Zeșed Zelit, Hanzris, Chakrova, Modit, Sultaviden David Skrep, Aristuara, Garkouli, Ra, Lokaci, Den Gaucel, Dat Setzli, Ori, Lokacia Sahel Deba, Momentistus, Ertiaris, Gogebașuli, Sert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 
zedanatili. Şegizle tuara amzot istuiz versiiz doneze mai izguit xrat saidan gavrtsel da xanzari. Oge salam ebit. Savara vodot şegizle ya. Tuatorom xanzari spirueli kereli gachte sa saplaus mendebare teritoriye da. Şemdgom karis aşval ebit. Gavrtselda parkis mendebare ebit. Am droistuis როგორც ჩვენ ჩართვაში ვნახეთ ადგილიდან უკვე აღარ არიან ადგილზე თქვენი სახანძრო სამსახურის თუ სამაშველო სამსახურების წარმომადგენლები ეს ნიშნავს თუ არა იმას უკვე რომ ყველანაირი რისკის შესაძლებლობა ამ მომენტისთვის არის უკვე მოხსნილი ხუში საღამოს იყო ლოკალიზაცია გადმოცემული უკვე Telegramis განმავლობაში ადგილზე იმყოფებოდნენ ხუთი სახანძრო ეკიპაჟი და 25 მეხანძრე მაშველი, რომლებიც უზრუნველყოფდნენ დარჩენილი კერების ლიკვიდაციას. დილის საათებში ფაქტი დადასტურდა, ხანძარი ფაგა ლიკვიდირებულია. Რაც შეეხება აი დიახლოა ამ ეტაპზე არ არსებობს. გასაგები ამ ეტაპისთვის ხანძრის გაჩენისან გავრცელების შესაძლებლობა არანაირი აღარ არსებობს, ეს ძალიან დამაიმედებელი ინფორმაცია, თუმცა ერთი კითხვა აქვს საზოგადოებას, რომელზეც ალბათ თქვენ პასუხი გექნებათ, რატომ არ მოხდა ვერტმფრენების გამოყენება, რატომ გარისკა ასე ხელისუფლებამ იმ პირობებში, როცა არსებობს ამის შესაძლებლობა, რატომ მოგანდოთ მხოლოდ ხმელეთით აი ასეთ მასშტაბურ ხანძართან ბრძოლა თქვენ. Უბრალოდ მიზეზის გამო, რომ არავითარი რისკი არ არსებობდა, როგორც ასევე საფრენის საშუალებების გამოყენების აუცილებლობა ამ კონკრეტულ შემთხვევაში. Თქვენ თუ შეგიძლიათ დაგვიდასტუროთ, რომ სამაშველო სამსახურებს ასეთი ვერტფრენები აქვთ, რომელიც ღამის პირობებში, განსაკუთრებით რთული რელიეფის პირობებში, სწორედ შეიძლება ჩაერთონ ჰაერიდან და მოახდინონ მსგავსი პრობლემის დროს ლოკალიზება ხანძრის თუ სხვა ტიპის სტიქიასთან ბრძოლა. Კი, აქვთ ამის საშუალება. Ogon auzilebelobidan gamomdinare saqiroebis shemtkhovashi khteba mati gamoqeneba. Am shemtkhovashi rogorc mogaxsenet amis auzilebloba da amis saqiroeba ar arsebobda. Baton David, ras ukavshireb tken rom sakhandro samsakhurebi gansakutrebit daitvirtet am bolo periodchi. Es chven ar vitsot ro amdeni khanzari khteboda kveqanashi da akhla vigebt tu მართლაც და ძალიან მიყვა ერთმანეთს ესეთი მასშტაბური ხანძრები და კითხვის ნიშნების შემცველი ხანძრები. Ну, рад шехеба ტყის მასივებში გაჩენილ ხანძარს ალბათ უნდა დაუკავშიროთ იმ მაღალ ტემპერატურას, რაც ბოლო ორი კვირის განმავლობაში მასიურად ფიქსირდება მთელ საქართველოში. Ყველა სხვა ხანძრები ჩვეულებრივი, ესე ვთქვათ, მოვლენა არავითარი განსაკუთრებული არ ხდება. Წინა წლებთან თუ გავატარებთ ანალიზ და ხანძრების რაოდენობას, ფაქტიურად არაფერი არ შეცვლება. Imadloba David Gelashvilis, sagangebo situatsiata samsakhuris Tbilisis samartvelos upchos moadgiles, romelits bolo informatsias ukvatvdi da ჩვენ დილიდან ვცდილობთ გავერკვეთ რა გეგმით არის დედაქალაქის მუნიციპალიტეტი, რა ტიპის სამუშაოები მიდის ამ მომენტისთვის, თუმცა წვდომა მერიაზეც და საკრებულოს უმრავლესობაზეც გართულებულია. დედაქალაქის მერი ჩვენ მას შემდეგ აღარ გვინახავს, რაც ხანძრის ოპერატიულად გაშუქების გამო მან ტელეკომპანია პირველისთვის შენიშნის მისაცემად გამონახატრო. Semoga,
მდინარე ოს დამუშავება ფერების და ისწევა წყალი. მე მგონი ზედმეტი პანი გავრცელდება თქვენი არხი და თქვენს ბეშვები და პანიკის რაიმე საფუძველი არ არსებობს. თქვენი არხია. Ახლა საგრებულოს ოპოზიცია ხაზზე მამუკა ახლედიანი ევროპული საქართველოდან გამარჯობა ბატონო მამუკა მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის ბატონო მამუკა მოგესალმებით ხანძრის